და გამოშვების ბოლოს პრემიერა სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო თეატრში სცენაზე დრამატურგ ლაშა თაბუკაშვილის პიესის მიხედვით დადგმული ნატაძრალი აჩვენეს სპექტაკლის დამდგმელი რეჟისორი მამუკა ცერცვაძეა. დასი პრემიერისთვის ერთი თვის განმავლობაში ემზადებოდა. სახელმწიფო დრამატულ თეატრში მომდევნო პრემიერა უკვე 5 აგვისტოს არის დაგეგმილი. ერთი თვის განმავლობაში მუშაობდით სპექტაკლზე. ძალიან საინტერესო პროცესი იყო მუშაობისათვის, თუ რაღაცის თეატრები ძალიან საინტერესო. მდიდარი რეპერტუარის და ძალიან მნიშვნელოვანი თეატრი საქართველოსთვის და ძალიან მიხარია, რომ აქ მომიწია მუშაობა შესანიშნავ დასთან და შესანიშნავ ადამიანებთან ერთი თვის განმავლობაში.